ქართული ოცნების სამტრედიის ოფისში ეგრეთ წოდებული თავისუფალი მედია ჯგუფის 7 წარმომადგენელი შევიდა. ისინი კოალიციის წევრებს, მათ შორის შტაბის თავმჯდომარეს პროვოკაციულ შეკითხვებს უსვამენ და მუშაობის საშუალებას არაძლებდნენ. ეგრეთ წოდებული მედია ჯგუფის წევრები შეკითხვებს ტელეკომპანია მეცხრე არხზე და სააგენტო ინფოცხრას გადამღებ ჯგუფებსაც უსვამენ. ადგილზე იმყოფებოდა საპატრულო პოლიცია, თუმცა სამართალდამცავები აცხადებენ, რომ კრიმინალს ადგილი არ აქვს და მათ ოფისიდან მედია ჯგუფის წარმომადგენელთა გაყვანის უფლება არ აქვთ. მიდის ზეწოლა, მიდის ათაცნაირი დეზინფორმაცია.